მოგესალმებით, ეს სტუდია Art Bloom-ია და დღეს შევისწავლით კვანძის გაკეთებას. სხვადასხვანაირი საშუალება არსებობს, რითიც შეგვიძლია დავამაგროთ ბისერი. არსებობს სპეციალური ძაფი, რომელიც თითქოს გასანთლულია, არსებობს ძუა და ასე შემდეგ. მაგრამ დღეს ჩვენ გამოვიყენებთ ჩვეულებრივ ძაფს. იმისთვის, რომ ერთმანეთში არ აგვებლანდოს ეს ძაფი, საჭიროა, რომ ან გავსანთლოთ, ან გავსაპნოთ. ამ შემთხვევაში ავიღოთ სანთელი, გავატაროთ, საკმარისია, რომ მხოლოდ ერთხელ გავატაროთ ჩვენი ძაფი, რომ მიიღოს შესაბამისი ეფექტი. და შეგვიძლია უკვე ამის შემდგომ დავიწყოთ მუშაობა. დავიჭიროთ ძაფი და ნემსი, შემდგომ ავიღოთ ნაჭერი, ამ შემთხვევაში ჩვენ მუშაობთ თექაზე. და შეგვიძლია ნემსი უკვე გავყაროთ თექას უკანა ნაწილიდან წინა მიმართულებით. შემდგომ იგივე ნახურეთში, ან შორი ახლოს იქვე ჩავდივართ, მაგრამ იმ განსხვავებით, რომ ბოლომდე არ უნდა ჩავიდეთ. უნდა დავტოვოთ პატარა, ასე ვთქვათ, ყუნწი ძაფის, რათა შემდგომ უკან ამოვიდეთ. უკან ამოვდივართ და ნახეთ, უნდა გავიაროთ ზუსტად აი ამ ყუნწში. ამოვიღეთ ნემსი, ამოვატარეთ ბოლომდე და გავიარეთ ამ ყუნწში. აქ უკვე შეგვიძლია, რომ ბოლომდე მოვქაჩოთ ჩვენი ძაფი და ასე მარტივად შეგვიძლია გავაკეთოთ ძალიან მყარი კვანძი.